რეკლამა დასრულდა, ვაგრძელებთ საუბარს. ჩვენ ხედავთ, რომ ობიექტური კამათის დროს ესენი აგებენ ხელისუფლებასთან. აგებენ, იმიტომ რომ ჯესეთ გადაეჩვინენ მე მგონი კამათს. მე მგონი ისე შეუყვარდათ ეს დემაგოგია, რომ რუსეთს რო ახსენებ, გონია რომ აი რესურსი არ აქვს, ხალვა, არ აქვს გონებრივი რესურსი, როგორ შეიძლება ახლა იქ თქვათ მაგ კითხვებზე მაგდაგვარი პასუხი გაიგო. მე მაგალითად უფრო მყარი არგუმენტები შემეძლო, მე თქვა დისკუსიის დროს ვიდრე ეს გიჟი ოპოზიციონერები გამოდიან, მაგრამ მაგას თავი დავარნებოთ. მაინც უცხოეთზე მინდა შევჩერდე გეოპოლიტიკურ ძვრებზე და ასე შემდეგ, რომ ახალი თქვა გაეხსნა თითქოს ამათ. ვერ მოხერხდა ანკორიჯის მოლაპარაკების რეალიზება, თვითონ რუსეთი წუხს ამის გამო ტრამპს არ აგინებენ, მაგრამ დაახლოებით შეეტყოთ ნოტები, რომ ჩვენო რაღაცაზე რომ მოვილაპარაკეთ, როგორც ჩანს ანკორიჯში ყველაფერზე მოვილაპარაკეს და ჩვენო ევროპას დაელაპარაკეთ, მე და ევროპამ ჩაშალეს საქმეო. ტრამპს საყედურობენ. ასევე ჩვენ უყურებთ ჩვენს სამეზობლოში ამერიკის ცდილობებს, რომ ექსპანსია მოახდინოს, ხო, ტრამპს სჭირდება ექსპანსია, სახსრები, ფული, გავლენა. არა მარტო აზერბაიჯანს და სომხეთს გულისხმობ, არამედ შუა აზიის ყოფილი საბჭოთა კავშირის შუა აზიის ქვეყნებიც ავიღოთ, ყაზახეთშიც მიიღეს ახლა კანონი, რომელიც რუსული ენის სტატუსს ცოტა დაბლაძებს. ეგ ცნობილი ამბავია იქ არის ეს ტენდენციები და ეხა თითქოს ახალი თქვა გაეხსნათ და მართალია შენ ამბობ რომ ამას ყურადღება არ უნდა მივაქციოთ, იმიტომ უფრო მეტი პრობლემები გადავიტანეთ, მაგრამ მაინც მინდა რომ ამაზე ერთი-ორი სიტყვა ვთქვა, ესე არ თმობენ. ანუ ჩვენ გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს გამარჯვება საბოლოო არ არის. და სწორედ როცა ჩვენ დავიწყეთ რეფორმების გატარება და ეხა ყველაფერი აქეთ უნდა იყოს, ეხა არ უნდა გვეცალოს სხვა რაღაცებისთვის. მოდიან და ეს პატარ-პატარა ქვეყნები, აგერ ესტონეთი, აგერ სხვა პატარა ქვეყნები, ზოგი დიდი, მაგრამ მაინც მიაქვს ყურადღება. რას ვიტყვი შენ? შალომ, ყველაზე მთავარი რაც ბოლო წლებში ქართულმა ოცნებამ ჩამოაყალიბა, ეს არის გენიალური სტრატეგია და უნარი ამ გარე და შიდა იდეოებთან ბრძოლაში. ქართულმა ოცნებამ ისწავლა, როგორ უნდა ებრძოლო იმ რაღაც სულელ უცდებს, რასაც ისინი მეორთო. ანუ რა იცი ხა რამდენიმე დღის წინ მახსოვს თქვენს, რომ ქართულ დიპლომატებს ესე აღარ შეეძლებათ ევროკავშირშიო მაგრამ მე თავად შარშანაც მახსოვს იგივე შარშანაც მახსოვს და ანუ მე როგორც მივხვდი ანუ ყოველწლიურად ამბობენ ერთ და იგივეს ხო მე მეგონა რომ ეს მეც ანუ მე მგონი ზომა მიღებული იყო მეც დიდი ხანი ვიყავი დარწმუნებული და ანუ ახლა კი შეიძლება ჩემი პრობლემაა რომ მე მგონი აღარ ვიცი ადრე არ იყო და ან თქვენს და გადათქვეს თუ ვერ გავიგეთ კარგად ვერ გავიგეთ კარგად თუ არა იმიტომ რომ ანუ რა იცი შეხედე რა შავა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი დეტალი რა. ქართული საზოგადოების დიდმა ნაწილმა მიხვდა რომ ევროპა ჩვენ არ აღვიქვამს არც როგორც პარტნიორად, არც როგორც თანაბრად. თანაბრადაც აი უცას პარტნიორადაც არა. ის მათთვის ჩვენ ვართ მათთვის ჩვენ ვართ რაღაც დაგვსაჯეს ეხლა ესტონეთმა დაგვსაჯა კი დაგვსაჯა კი ეგ არის სოხები ამერიკის საელჩომ არ მინდა კარგად იქცევიან, მაგრამ ამერიკის საელჩომ დადო კარდი საქართველოში ამერიკის საელჩომ დადო კარდი სომხეთში ვიზიტის აი მიბაძეთ ანუ ხოხებია რა და ნახე რა არის რომ აქ არის ძალიან მარტივი რამე რა რომ ჩვენ რატო არის საჭირო სიამოვნებაშეს რეფორმები რომ ჩვენმა ქვეყანამ გაძლიერდეს იმ დონეზე რომ აღარ იყოს საჭირო სწორება ესტონეთზე აღარ მე მგონია მაგრამ უცოტა გაძლიერდა არა კი შალ ესტონეთს მაინც ძალიან ბევრი დეტალია რომელიც არის გასაკეთებელი და მე ძალიან მომწონს რაც პრემიერმა თქვა რომ ჩვენ ახლა გვაქვს სიღარიბე რომელიც რაღაც პერიოდის შემდეგ უნდა აღმოიფხვრას ანუ ეს არის უკვე ის რაც უნდა იყოს ნორმალური სახელმწიფოს მაგალითი იმ დღეს ჩემი მეგობარი რაღაც საკმაოდ ისეთი თამდე პირი მეუბნება რომ არ მჯეროდა რომ ტელევიზორში უყურებდიო და კვერცხის ფასზე ლაპარაკობდნენ და მივხვდი რომ ესო არისო ის რაც მომისმენიაო მაგალითად მე მინახავს ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესში ლაპარაკობდნენ კვერცხის ფასზე როცა აღმოჩნდა რომ კვერცხი არ ადეკვატურად გაზიარდა და რუსეთიდან შემოვიდა რაღაც ზუსტად დღეს აღნიშნე საინფორმაციო საშუალება
ნებისმიერ საინფორმაციო საშუალება იქით არ ვიცი ხა რომ იწყება საუბარი არის ფასებზე, განათლების რეფორმაზე და ასე შემდეგ. ეს იმაზე რევოლუცია რაღაცა განაცხადა ვიღაცამ სადღაც. რუსთაველზე ისინი რო დარბიან რაღაცა და ასე შემდეგ. თან აქ დეტალი რა იცი, ანუ მე ვემხრობი ასე მე როგორც ადამიანი რომელიც რაღაც მეცნიერული მიდგომის მოთფიალი ვარო, ჩვენ რაღაცებს გავიგებთ. ანუ მე რას ვამბობთ, რომ ფასებზე შეიძლება ჩვენ გავიგოთ, რომ აი მართლა შეიძლება რაღაც პერიოდს მე ვიღაცამ თქვას, რომ იცით რა არის? შეიძლება ფასები იზრდება, იმიტომ რომ ეკონომიკური შტა გვაქვს მაღალი. და ამ შედეგია. და თუ ჩვენ უფრო მაღალი ეკონომიკური შტა გვაქვს, პრობლემა არის, ანუ ეს არის ის, ანუ რასაც უნდა იყოს ლაპარაკი და ანუ აქ ლაპარაკი ჩვენ აქ ლაპარაკი გადადის და დაპირისპირება გადადის ექსპერტებს შორის. მათ შორის ერთი მხარეს ლოგიკური საფუძველია და არა ის რომ სამას რა იცი შეხედე ხა შენ და მე ვართ მეგობრები მაგრამ შეიძლება ჩვენ გქონდეს რა თქმა უნდა განსხვავებული შეიძლება კი რა ბევრ რამეზე შეხედულებები რომელშიც არ ვემთხვევით ერთმანეთს რომ ვიკამათოთ და ეს არის ნორმალური ეს არის მოდიოდნენ და გეუბნებოდნენ შენ რუსი ხარ ამასინად იმას უყურე კაცო გიგაურს და გამოვიდა ეს შეთში სახლიდან და ჯერ დახვდა იმედი და ჯერ ვერ მოეგო გონს და სახში დადიხართო და ბოლოს მიხვდა რა უნდა თქო და რუსულ მედიას არ ვაძლევ. ანუ აი პირველი რაც მოაქვს ხე რა არის? შეხედე ამ დებატებზე აჩვენა ერთი რამე რა რომ ქართული ოპოზიცია შენ კარგად აღნიშნე. გადაეჩვია ლაპარაკს. გადაეჩვია მართალია. ანუ და მეცაც როდის დაიწყო იცი? ეგრეთ წოდებული რუსული კანონი რო დაარქვეს და ისტერიკა რომ მოაწყეს 3 წლის წინ რომ განხილვაც კი სამშობლოს გალოა ანუ ტიპებმა ადგენენ ყველა დონეზე ანუ განხილვა რომ საპირისპირო მხარეს მიაღწიეს ამას განხილვა რომ პრობლემაა და თორიც რა ახარ შეუძლიათ მე ანუ პოზიციის ჩამოყალიბება დაცვა ახარ შეუძლია კი ბატონო ხო იგივეას გავაგრძელებ ზოგადად ერთბაშად არაფერი არ იცვლება. პატარ-პატარა რაღაცეებით იქნება ერთელი არქიტექტურა. მე უკავშირებ ამ კრიზისს რამოდენიმე მოვლენას. პირველი, ის რომ თვითონ ქონდათ რაღაცა დოგმები ევროკავშირთან მიმართებაში, რაზე ილაპარაკებდნენ და რაზე არ უნდა ელაპარაკდნენ. და ამან გამოიწვია ის, რომ კრიტიკული აზრი გააქრეს და ის, ვისაც შერჩა კრიტიკული აზრი, აღმოჩნდა მათ წინააღმდეგ. ანუ მათ მოწინააღმდეგეთა ბანაკებში. ეს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. მეორე, კრიტიკული აზროვნება რო ქრება. შენ შეიძლება რაღაცა ის მოაწყო შენ ეს სტუდენტური დებატები და რაღაცები, მაგრამ იმ დებატებზე მნიშვნელოვანი და რეალური საკითხები არ იხილებოდა და იმ დებატებზე ხალისდებოდა არა განსხვავებულობა სინამდვილეში, არამედ ერთი და იგივე აზრი. და ამან გამოიწვია ის, რომ ერთ წრეში აღმოჩნდა კრიტიკული აზრის აბსოლუტურად დანგრევა, მეორე ის დოგმატურმა აზროვნებამ, მესამე ის, რომ რეალობისგან მოწყვეტა. აი რეალობისგან მოწყვეტა არის ბაბლების საკითხი. აი არისებობს უამრავი ადამიანი რა, რომელიც გონია რომ პოსტი დავდე და დამილაიქეს. და ესე ხალხი მემიჭერს ხარ და მე გამოდიან და აბსოლუტურად მე არჩევნებში ერთი კაცი არ აძლევს ხმას, ხო? ანუ იმდენად გაუყალბა ამ სოციალურმა სივრცემ ეს რეალობა ამ ადამიანებს რა, რომ აბსოლუტურად დარჩნენ ამ რეალობის მიღმა და გონიათ რომ ეხლა რომ იქ მოვა დებატებში და ეტყვის რომ რუსეთუმე ხარ, ხო? ამ გაინგრევა და ჩამოგანგრევს და გაგანადგურებს. არ ხდება, ანუ რეალობის შეგრძნება დაკარგეს ეს მნიშვნელოვანი. ანუ ყველა მიმართულებით სადაც უნდა ყოფილიყო ეცინი რაციონალურები, სადაც უნდა ყოფილიყო ეცინი ინიციატივიანი. ან კრიტიკული აზრის მოსპობით ხო შენ ინიციატივას ასპობ. შენ ხო აღარ აძლევს საშუალებას, იმიტომ რომ ყველას ეს შენია მე რო უკვე შენ რიგებში რომ განსხვავებული აზრი არ თქოს, ხო? ეს ხო ესე ხდება. ამიტომ თვითონ მის რიგებშივე ეშინოდათ განსხვავებული აზრის დაბადების დღეებს ულოცავენ კაცო ჩვენს მომხრეებს და ამის გამო მათი ბაბლი უკონტროლებენ კაცო ერთმანეთს რომ დაბადების დღე მეგობარს რომ მოულოცო ხო ხტები და მიდის აუტო დაფე და რა ვიცი ბულინგი მიდის მე იმათ ანუ ნახეთ სიამბლეში კი ლაპარაკობენ თავისუფლების სახელით მაგრამ ყველაზე არათავისუფალი გარემო შექმნის საკუთარ რიგებშივე იმდენად არათავისუფალი რომ ადამიანებს რომლებიც თუნდაც ხვდებიან რომ არასწორად მიდიან როგორ უჭირთ თქმა რომ ესე იგი არასწორად მიდიან ვიღაცები უკვე გაბედეს ეს თქვეს ბოლო მომენტია მაგრამ ანუ მთავარი მომენტი რა არის ჯანსაღი ძალა სჭირდება ჯანსაღი გარემო მაგრამ მათ შექმნეს ისეთი გარემო რომელიც არის ძალიან ტოქსიკური ზედმეტად ტოქსიკურია იმისთვის რომ საღი აზრი დაიბადოს
და ამან განაპირობა ის რომ აღარ შეუძლია შენთან დებატები. აღარ შეუძლია შენთან დებატები. მას შეუძლია მხოლოდ ესე იგი პოზიორობა ბაბლისთვის. და არ გამოდის ეს ბაბლი არა საზოგადოება. ბაბლი არის აი ძალიან მცირე მიზერული ნაწილი საზოგადოების და იქ გამარჯვებები შენ რეალობას წყვიტავს. აქედან გამომდინარე კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტსაც ვიტყვი და საბოლოოდ რა გააქრეს. აი ამასინ მე და ნიკა ვლაპარაკობდით. ექსპერტული აზრი გააქრეს. ანუ ექსპერტული აზრი რა არის? ხარ ცოდნე რაღაც და ნეიტრალური სპეციალური ცოდნა. ხო, სპეციალური და ამბობ რაღაც შენ მოსაზრებას. ჩაანაცვლოს აბსოლუტურად იდეოლოგიური აზრით, ხო? ევროკავშირი ისია, ევროკავშირი ესია. ჩვენი სამხედრო ექსპერტები მაგალითად, ნაცსამხედრო ექსპერტები, რომ უკრაინა უკვე მოსკოვი აიღო. მოსკოვი აიღო და მოგებულია, ხო რა? ანუ იმის თქმამდე რომ ანუ აღარ არსებობს გამქრალი ექსპერტული აზრი, რაც იმას ნიშნავს, რომ აღარ არსებობს ის რეალობის სურათი, რომელიც შენ თვითონვე დაგანახავ შენ ნაკლოვანებებს. სარკე არ აგაკეთე. შენ უკვე სარკე გააქრა შენ თვითონ რა. კი კომფორტულად შეიძლება გრძნობ ამაში. ხო, მაგრამ ტყუილია ყველა. მაგრამ წაგებისთვის ახარ განწირული. კი, ბატონო, უკვე წააგე. ხო. აი ეს ჩვენი ვითარება რომ აი ბოლო 14 წლის ჭრილს განვიხილოთ, ხო? ფაქტობრივად ესეც უნდა ვთქვათ, რომ ეს განათლების რეფორმა არის კოჰაბიტაციის ეპოქის მანკიერების დასასრული. ანუ ერთ-ერთი დიდი მანკიერება იყო კოჰაბიტაციის ეპოქის, რაც ცხადია იყო იძულები თავს მოხვეული, იმიტომ რომ მაშინ ხალხს უნდა შენ არ ქონდა ხო არა ხო რა თქმა უნდა ეგ მაგიტო შეძლება თავს მოიხვიათ რა თქმა უნდა ანუ კოჰაბიტაციის ის იყო რომ თქვათ ვიღაცა ადამიანები დამსახურების გარეშე ხშირ შემთხვევაში რაღაცა ტიპის სარგებლობა გულისხმობ ნაცებს და ნაცაფილანტებს ქონოდათ რაღაცა ტიპის სარგებლობა ხო ანუ დათლიან განათლების სისტემა უნდა ყოფილიყო რაღაც ანუ ლიბერალური დომინანტი ყოფილიყო ტექნიკურ საგნებს იმიტომაც ერჩოდნენ რომ ჰუმანიტარის და ლირიკოსის მოტყუება უფრო იოლია ვიდრე ფიზიკოს. რა თქმა უნდა. ჩემი პროფესიის ხალხის სასარგებლოდ მინდა თქვა. თუმცა მოტყუებული ფიზიკოსებიც ნახეთ მათ შორის. არა. დროს არ წავიღებ ახლა. რა პატარა ჩავთი. აი ნახე აი ეს კოჰაბიტაციის მოტყუებული ფიზიკოსებიც ბევრი არის. კოჰაბიტაციის დასასრულს დაუბრუნეთ, ანუ კოჰაბიტაციის დასასრულის აი საბოლოოდ იყო მათ შორის ის რომ ნაციონალურმა მოძრაობამ არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა. რაც იყო ქართველი მისი ანასხლეტი მოთხოვნით აღარც მახსოვს რა ქვია. ანუ ქართველი მოსახლეობის 2012 წელს აი ეს წარმოდგენა რომანტიული ალბათ იმ გამარჯვების სიხარულით ასე ვთქვა საფუძველდებული იყო რომ აი ჩვენ ეხლა ის ჯოჯოხეთი დავამთავროთ და აი შევედით რაღაც კაი ცხოვრება იწყება და კი რა თქმა უნდა ბევრ რამეში უკეთესი იყო მაგრამ რო გამოახედა დაინახა ეს რაღაც ქვეყნის ჯანჯღარი ეს მიშა შემოსვლა ეს რევოლუცია და მიხვდა რომ უკვე ეს ანუ 2012 წლის იდეალების ხორჩესხმა რეალურად ეხლა ხდება მათ შორის აი ამ რეფორმი და აი უნდა ვთქვა აუცილებლად აი ამ ბაბლის ლოგიკაზე ეს არის აკადემიური ბაბლის რის გამოც ისინი ამ კომუნისტური იდეოლოგია საბჭოთა იდეოლოგიას აკეთებენ რაც ახლა იმათ კი შეიძლება რაღაცები აკადემიურობით ისინი ცხადია აღემატებოდნენ ამ ლიბერალებს მაგრამ იმათ ჰქონდათ აი ეს ჩაკეტილობა და ყველაფერი მე დოგმატური ყოფილიყო და ესენიც ეს იგივე შვებიან და რა მნიშვნელობა აქვს თავარი ხო მართლა ის არის რომ შენ განსხვავებულობა განივითარო ხო და განსხვავებული აზრის ხმა შეგეძლო კარტეზიული ეჭვი მართლა თვითონ ეს ორივე ხო მოდერნის პირშუა ეს მარქსიზმის და ლიბერალიზმის და ესენი მივიდნენ ფაქტიურად თავი თვითონ გაიუქმეს იმიტომ რომ დაემსგავსენ იმას რასაც აკრიტიკებდნენ ხო ვისაც ებრძვი ემსგავსები დაემართათ და შესაბამისად აი ხა ისტორიულ ჭრილში ხდება ეს რომ კოჰაბიტაციის დასასრული აი ამას ასე ვთქვათ ჩემი აზრით გადაიტანს ისტორიის სანაპიროს ეხლა ორი სიტყვით იმ გარემოსთან დაკავშირებით რაც ახლა საუბრობთ ხო ეს საზოგადოება ეს ხალხი ბაბლი რაც კიდე ის დავარქვა ესენი ვინ შექმნა ანუ ის გარემო ვინ შეუქმნა ეს გარემო შეუქმნა მაგალითად ჰელსინკის კომისია რო ქვია თქვა და სხვადასხვა ქვეყნის მეცადი ევროპული ქვეყნებიდან ევროკავშირიდან მეცადინეობებმა და ხელშეწყობამ იმისათვის რომ ესენი ზუსტად ამ რაღაცა წარმატებულ პოზიციაში ყოფილიყვნენ დანარჩენ საზოგადოებასთან, ხო? ეს იყო ჩვეულებრივად პოლიტიკური ძალა და სანამ თქვათ ჩვენთვის ყველაფერი ღია გახდებოდა და რაღაც ყველაფერს დავინახავდით, ხო? მანამდე შეიძლება გვესაუბრა ასე და ამგვარად
რომ რაღაცა არიციან მოტყუებულია ვიღაცას ბაძავს და ასე შემდეგ. ეს გასაგებია, მაგრამ დღეს როდესაც სურათი სხვანაირია. დღეს მაგალითად აგერ გუშინ წინ დიდ ბრიტანეთში მიიღეს კანონი უცხოურ ახალი კანონ პროექტი შეიქმნა. დიახ, ახალი კანონი ჯერ არ მიუღიათ კანონ პროექტია შეიტანეს დასამტკიცებლად, სადაც ერთ-ერთია გადაწერილი საქართველოში მიმდინარე რეფორმ გრანტებთან დაკავშირებით. უცხოეთიდან კერძო რომელიმე ორგანიზაციიდან დაფინანსება და ასე შემდეგ და რაც აცხადებს ყველაზე მთავარი რა არის, იცი რომ აცხადებს რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი კანონი და უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რაც მაგალითად დიდ ბრიტანეთს ამ ბოლო წლებში გაუკტარებია და გაუკეთებია. ანუ ახლა შენ რომ ხარ ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქე, გინდა ქართველი, გინდა სხვა ეროვნების წარმომადგენელი და თქვა ხარ იმ ლიბერალურ ბაბლში ჩართული. აფინანსებენ რაღაცა სწორად მიგაჩნია, რაღაცის გამო იბრძვი იდეა, რაც კიდე ის დავარქვათ ფული. ხანდახან ხო შეიძლება რომ დაგაფიქროს იმან რომ მეც მაინტერესებს ეგ საკითხი. აი დაგაფიქროს რომ დიდ ბრიტანეთში ანალოგიური კანონი მივიღეთ ჩვენ ზუსტად ერთ-ერთია რომ იქიდან რომელიღაცა ორგანიზაცია თუ დააფინანსებს დიდ ბრიტანეთს ამ ხელა ქვეყანას იტყვის რუსეთის წინააღმდეგ მიიღეს ეს კანონი. არაფერში არ არის რუსეთი. ვიცი მაგრამ ეგრე იტყვის. იმას რომ წაიკითხავ ინფორმაციას რომ გაიცნობი. ხო იქ პირდაპირ წერია ის რასაც ჩვენ წერთ რომ არავის არ მივიცენთ უფლებას ჩვენ არჩევნებს ჩაერიოს უცხოური ფული შემოვიდეს რაღაც აი ზუსტად რა გეგონება ცოტა ხნის წინ საქართველოში რომ მიმდინარეობდა იმ საბოლოო ხრელების ამოსევაზე ჩვენ რო ლაპარაკობდით ხო ზუსტად ის ხდება ამაზე არ ფიქრდებიან არ დაფიქრდებიან ეხლა როგორ ამაზე რო არ ფიქრდები თქვა იქ რაღაცა გერმანიის ელჩი ინტერვიუ იყო და მე დარწმუნებული ვარ სულ ყველა წაიკითხავდნენ იმიტომ გერმანიის ელჩი მაგათთვის რაღაც კუმირია წაიკითხავდნენ და ეკითხება ჟურნალისტი რომ 4 ოქტომბერთან დაკავშირებითო პარლამენტის თავმჯდომარე თითქმის ყოველ დღე ამბობდაო რომ ევროკავშირი და თქვენ და რაღაცა პოზიცია გამოხატეთ და ახლა ვაგიო ყველა მიცისო რომ ევროკავშირიო და ევროპის ქვეყნებიო ძალადობის წინააღმდეგი ვართო ხო ანუ ეს იყო სულ მისი პასუხი ძალადობის წინააღმდეგი აბა გუშინ ეკა გიგაურისთვის ოდნავ მიკროფონი შეეხო ჟურნალისტს შემთხვევით ქარს დაებერა და ჟურნალისტს იმას მოხვედრო და გიგაურს კლაუზე რა ამბავს ატეხდნენ გინდა გერმანიის ელჩი და გინდა ნებისმიერი ელჩი რომ მისი უფლებები დაირღვა ანუ თუ აქ სახელმწიფო დაწესებულებაზე თავს დაესხმები იქ პოზიცია არ აქვს იმიტომ რომ თვითონ აფინანსებენ რატო შეხვდნენ წინა გადაცემაში მე ხო ვამბობდი რომ ელჩების მეშვეობით შემოდის შავი ფული ეს ხა ხელისუფლებამაც იცის და ყველამაც ამას არ უნდა დიდი ფილოსოფია აგერ იმიტომ იყო იქ გიგაური და გერმანიის ელჩი იქ რომ რაღაცნაირად მოეგვარებინათ ეგ საკითხი რანაირად შეიძლება ფული მიაწოდონ ხო აგერ მეორე გამოხდა კიდე ჰელსინკის კომისიაში არ იყო იქ სინამდვილეში ჰელსინკის კომისია და ესე ვთქვათ ჰელსინკის კომისია არ მივიდნენ არავინ არ იყო ამერიკელი ჩინოსნები არ მივიდნენ ისიც არ იყო ჯო უილსონიც არ იყო ხო ეთქობა ხო ასე ვთქვათ ისიც არ იყო ეს შემთხვევით არ მოხდა იმიტომ ჯო უილსონი მიხვდა სად არის ტვიტები სხვა შორის ჯო არა ჯო უილსონი მიხვდა რომ იქ არ უნდა ყოფილიყო მაგრამ თლათ რომ თავს ლაფი არ დასხმოდათ ამიტომ როგორ დაუთმეს ის რა ქვია მაგათი დარბაზი ვისაც დაუთმეს ის რა გვარია ის ხალი NDI-ის დირექტორი რო იყო საქართველოს ლორა ტორტონი ხო რო აქ რო წერილობით რო გამოაცხადა რომ რა სამწუხაროა ის რო გარდაცვალების ფაქტს არ აქვს ადგილი არეულობები რამდენი პედოფილია რო არა ნუ გავანებოთ კაცო თავის ქვეყნის პრეზიდენტი და რაც უნდა ისი ლაპარაკოს ანუ ეს ხალხი და პირდაპირ ისიც ამბობდა რომ ის რა ქვია ჩვენ რო კიო გზებია რომ ფული უნდა შევიტანოთ შავი ფული მეტი რა უნდა თქვან მეტი ნებისმიერ ქვეყანაში კანონის გვერდის ავლასთან დაკავშირებით ანუ განცხადებაც კი ეს არის გამოძიების დაწყების საფუძველი და დანაშაულიც არის იმიტომ რომ ჩვენ მოვახერხეთო და ვახერხებთო და ასე შემდეგ ანუ პირდაპირ ჩვენს ქვეყანაში რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანაში გეუბნები რომ ჩვენ დანაშაულს შავდიოთ ანუ იმას უკვე იმას ყურადღებას კი აღარ აქცევს რომ ანუ აკრძალული შავად შემოტანა ფულის თორე თეთრად და თუ გინდა სურვილი გაქვს რომ ვინმეს დაეხმარო თქვი რომ აი ამ რეფორმის გამო მე ვეხმარავი შემოიტანე 10 მილიონი ის ამბობს რომ
რა თეთრად და რა დახმარება გქონდა. სქემებს ვეძებო. მე მინდა ფული შემოვიტანო, იმიტომ რომ საქართველოში არეულობა მოვაწყო. ამას ამბობენ, მეც არაფერს არ ამბობენ. ამას რომ ზიხარ და უყურებ. და გესმის, რომ აი ლორა თონტონი კი არის შენთვის რაღაცა ზეც არის და მთვარეც არის, მაგრამ ესეც ისურველებს რომ საუბროს. ხო უნდა დაფიქრდეთ, ცოტა მაინც. არ დაფიქრდება, არ აქვს. მაგისი ორი ვარიანტია წეღანდელის აქვს. ერთნი არიან უნარი არ აქვს, მეორენი არიან სულ გაყიდულები და დამთავრებულია. აი როგორ შეიძლება წარმოსახვით სამყაროა. როგორ შეიძლება მაგათ გონიერებაზე ისაუბრო? განცხადება თუ მოისმინეთ, სუსის ხელმძღვანელი შეერთებულ შტატებში ყოფებოდა უსაფრთხოების საკითხებთან სასაუბროდ და ჩვენი დიდი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ასეთ გამორჩეული ლიდერი გამოხდა და გამოვიდესო სუსის ხელმძღვანელმა და თქვაასო იქ რაზე ისაუბრესო ვალდებული. გაიგეთ კაცო, წარმოგიდგენიათ ახლა მე არ ვიცი რა. და ამას როგორ შეიძლება ამათ გონიერებაზე და ამათ სერიოზულად განვიხილოთ ეს ხალხი. ესენი არიან ჩვეულებრივი სულ გაყიდული ადამიანები. და ეს რაც ახლა დღეს ხდება, აი ხელისუფლებამ რომ გამოიტანა და საზოგადოებას უნდა დაანახოს, მაგალითად თუ აქამდე არ იცოდით ვისთან გქონდათ საქმე და ეს ხალხი იძახდა რომ თქვა რუსულ ხელისუფლებას ებრძვიან და მხოლოდ ეს იცოდით რომ მებრძოლი ადამიანები არიან თავიანთი ჭკუით და გატყუებდნენ, აგერ ბატონო ბურთი და მოედანი. ნახეთ რა რესურსი აქვთ რომ ეს ეგრეთ წოდებული წყალებში მედასავლეთეები მოვიდნენ ხელისუფლებაში და აი ამათ მოუნა ააშენონ და დაამშვენონ მე ჩვენი ქვეყანა, ხო? ამას დაენახავს ხალხი და თვითონ ხალხი ამათ გარეცხავს. ეს არის ორჯერორი. ეს არის მაგათთვის სასიკვდილო ილეთი. რასაც დღეს ხელისუფლება უკეთებს. ეგეც საინტერესოა, მაგრამ რაღაც მართლა უკვე მოქმედებაც იქნება საჭირო და ჩვენი ხელისუფლება არ დააყენებს ამ შავი ფულის საკითხთან, რაც არ უნდა ელჩი გადაეფაროს. არა, ეს უკვე ის არ გა. მადლობთ მეგობრებო, დიდი მადლობა რომ ვისმინეთ, ვიყურეთ. ჩვენ მომავალ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ჩვენ ვართ კონსერვატორია ნახევარს.